ავტორიტეტები თუ ყავთ, ნუცა, სურიუს? მე ვამბობ ხოლმე, რომ ჩემი ავტორიტეტი არის დედაჩემი. დედა, კი ბატონო, შენ ზურიოს? მე ასე ცოცხალი ადამიანები ავტორიტეტი არ მყავს, მე მყავს ვიწრო სეგმენტური ავტორიტეტი. კონკრეტულად რაღაცა სფეროში და ძირითადად გარდაცვლილები. კარგი, ავტორიტეტებს და ავტორიტეტისადმი მორჩილების ფენომენს ეხება ჩემი მიმოხილვა, რომელსაც ახლა მოისმენს მაყურებელი. ხო, ნუ არის მორჩილება, აქ ფიგურირებს უდაოდ. ადამიანებს ყოველთვის გვაშინებს ხოლმე დანაშაული და რაც უფრო მასშტაბურია ეს დანაშაული, რაც რომ მეტ ადამიანს აზიანებს, მით მეტია ჩვენი შიშიც, ბრაზიც, აღშფოთებაც, რომ აი როგორ შეიძლება ადამიანი ასეთ მონსტრად იქცეს, მიაყენოს დიდი ტკივილი მეორე ადამიანს და გვაშინებს ხოლმე ის, რომ ჩვენ შორის არიან ეს მონსტრები, ხა მე რო რაღაცა რიგში ვდგევარ, მაგალითად მარკეტში შეიძლება იქ იდგეს ასეთი ადამიანი, ხო? აი ამ კითხვებმა შეაწუხა პროფესორი სტენლი მილგრენიც, ამერიკელი პროფესორი ებრაული წარმოშობის, რომლის ფოტოსაც ახლა ხედავს მაყურებელი ეკრანზე. იელის უნივერსიტეტის პროფესორი. მისმა ოჯახმა, როდესაც სტენლი უკვე ფსიქოლოგიას სწავლობდა, შეიფარა ებრაელები, რომლებიც ნაცისტების საკონცენტრაციო ბანაკში იყვნენ ნამყოფნი და ასე უშუალოდ წამების მსხვერპლთაგან გაიგო სტენლი მილგრენმა, თუ რა საშინელება გამოიარეს მათ ამ ბანაკებში 100 და ასობით ათასმა ადამიანმა კიდევ. და მაშინ დაინტერესდა, რატომ, რა მიზეზით შეიძლება იქცეს ადამიანი ბოროტების მანქანად. რთული გასაგები იყო მისთვის, რა დაემართათ და შეიძლება ჩვენს გაგვჩენია ეს კითხვა, რა დაემართა ჰიტლერის მართლობის ქვეშ გერმანელებს განათლებულ, ცივილიზებულ, ადეკვატურად მოაზროვნე ერს, ხო, აი ამ გენოციდში მონაწილეობა როგორ დაუშვეს? ამ კითხვით ჩაეყარა საფუძველი მეოცე საუკუნის შეიძლება ითქვას ყველაზე ხმაურიან და სკანდალურ ექსპერიმენტს, რომელიც არც ისე სახარბიელო შედეგით დასრულდა. 1962 წელს სტენლი მილგრენმა გადაწყვიტა, რომ ჩაეტარებინა ექსპერიმენტი, რომლითაც ავტორიტეტისადმი მორჩილების ფენომენი უნდა გამოეკვლია. ამ ექსპერიმენტში მონაწილეობისთვის მან შეკრიბა 40 მოხალისე. ესენი იყვნენ 40-დან 50 წლამდე მამაკაცები სხვადასხვა სოციალური ფენიდან, დაწყებული მუშებით, ხელოსნებით, დამთავრებული მსხვილი ბიზნესმენებით. ამ ადამიანებს უთხრეს, რომ აი ამ ცდით პროფესორს უნდა გაერკვია, იყო თუ არა კავშირი მეხსიერებასა და ტკივილს შორის. უკეთ იმახსოვრებს თუ არა, მოატყუეს მოკლედ მარტივად რომ ვთქვათ, უკეთ იმახსოვრებს თუ არა ადამიანი რაღაც კონკრეტულ დავალებას, თუ მას ტკივილს მიაყენებს შეცდომის შემთხვევაში. ასე ეგონათ ამ ადამიანებს. ავტორიტეტი ამ ექსპერიმენტში იყო თვითონ პროფესორი მილგრენი. ამ მამაკაცებს ჰქონდათ მასწავლებლის როლი, ხოლო მოსწავლე, ვისაც პასუხები უნდა გაეცა კითხვებზე, მოსწავლე იყო დაქირავებული მსახიობი. მსახიობს მასწავლებლის თვალწინ აბამდნენ სავარძელზე, მასწავლებელს კი აძლევდნენ შეკითხვების ჩამონათვალს და სვამდნენ მოწყობილობასთან, რომელსაც ჰქონდა ღილაკები. ეუბნებოდნენ, რომ ამ ღილაკებზე თითის დაჭერით ისინი სხვადასხვა სიმძლავრის ძაბვის დარტყმას მიაყენებდნენ მოსწავლეს. ანუ ყველა ღილაკს ეწერა, რამდენად მძლავრი იქნებოდა დარტყმა, ვოლტები ეწერა, მასწავლებელს უნდა დაესვა კითხვა და თუ არასწორად უპასუხებდა მოსწავლე, მასწავლებელი დააჭერდა შესაბამის ღილაკს ხელს და დენი ურტყამდა მოსწავლეს მარტივად რომ ვთქვათ რა და გადადიოდნენ შემდეგ კითხვაზე. თუ ყოველ მომდევნო არასწორ პასუხზე ძაბვის ძალაც უფრო იმატებდა. 15 ვოლტიდან იწყებოდა და მიდიოდა 450 ვოლტამდე და ამის შემდეგ მოდიოდა ერთი ღილაკი, რომელსაც X-ები ეწერა და ამას ეწერა, რომ ეს არის სიცოცხლისთვის სახიფათო, სიცოცხლისთვის შეუთავსებელი, ეს იყო მაქსიმალური ზომა. რა თქმა უნდა, სინამდვილეში მოსწავლეს დენი არ ურტყამდა, მაგრამ სახიობი აკეთებდა ამ ტკივილის იმიტაციას, ყვიროდა, შველას ითხოვდა, ექსპერიმენტის შეწყვეტას ითხოვდა, ზოგჯერ ჩუმდებოდა, რომ იმათ გონებოდათ, რომ რაღაც ხომ არ დაემართა. და ეგრეთ წოდებული მასწავლებლები როგორ იქცეოდნენ ახლა? სხვათა შორის ამ მასწავლებლებს ექსპერიმენტის დაწყებამდე, ასე ვთქვათ, აგემეს რაღაცა დოზით ეს ძაბვა, ნამდვილი, ოღონდ დაბალი დოზის, რომელსაც ადამიანისთვის ზიანი არ მოაქვს, რომ თვითონ სწოდნოდა დაახლოებით რა ტკივილს მიაყენებენ ადამიანს არასწორი პასუხის შემთხვევაში. ზოგი მონაწილე ექსპერიმენტის რაღაც ეტაპზე შეფიქრიან და შეშფოთდა, შეაწუხა მოსწავლის მდგომარეობა, მაგრამ საინტერესო ის არის, რომ როდესაც მათ ავტორიტეტი ეუბნებოდა, ანუ პროფესორი, რომ აუცილებელია და ძალიან საჭირო ამ ცდის გაგრძელება, ისინი ყოყმანით, მაგრამ აგრძელებდნენ. ზოგიერთი სვამდა კითხვას, აი ვინ არის პასუხისმგებელი ეხლა, რომ ამ მოსწავლეს რამე დაემართოს. და როცა პროფესორი პასუხობდა, რომ ამაზე მე ვიღებ პასუხისმგებლობას, ისინი აგრძელებდნენ. ან თვითონ იხსნიდნენ პასუხისმგებლობას, მეთაურია პასუხისმგებელი, ასე რომ, მაგრამ ღილაკს თვითონ აჭერდნენ. მხოლოდ ერთეულები წავიდნენ ამ ავტორიტეტის წინააღმდეგ და თქვეს, რომ არა, მე უწყვეტ, მე ამაში არ მივიღებ მონაწილეობას, მე არ მინდა, რომ ვატკინო სხვა ადამიანს. მიუხედავად იმისა, რომ
რა თქმა უნდა, ავტორიტეტი მათგანაც ითხოვდა, რომ არა გააგრძელე საჭიროა. აი ამ ხალხს, ვინც ექსპერიმენტს გამოეთიშა, ჰკითხეს, რომ მათი აზრით რამდენი ადამიანი ავიდოდა მაქსიმალურ ვოლტამდე და მათ იფიქრეს, რომ მათ თქვეს, რომ ერთი ან ორი ადამიანი იქნებოდა ასეთი. Სხვათა შორის ასე ეგონათ მილგრენის კოლეგებსაც, ფსიქოლოგებს, მაგრამ ექსპერიმენტის შედეგი ყველასთვის ძალიან მოულოდნელი და უსიამოვნო აღმოჩნდა. მონაწილეების 65%-მა დააჭირა ხელი ღილაკს, რომლითაც 450 ვოლტის სიმძლავრის ძაბვა დაარტყამდა მოსწავლეს. ან მივიდა იმ მაქსიმალური ძაბვის ღილაკამდეც, რომელსაც ეწერა, რომ სიცოცხლისთვის სახიფათოა. ამ ფაქტმა სამწუხაროდ აჩვენა, რომ ჯანსაღი ფსიქიკის მქონე ზრდასრული ადამიანი ავტორიტეტისადმი მორჩილების შედეგად შეიძლება იქცეს ჩვეულებრივ მონსტრად, თუ საბოლოოდ ჩაახშობს საკუთარ პრინციპებს და იმას, რასაც სინდისის ხმას ვეძახით ხოლმე. Სანამ ექსპერიმენტის შედეგ შეიტყობდა, მილგრემი აპირებდა, რომ ეს ცდა გერმანიაშიც გაემეორებინა, იმიტომ რომ მიაჩნდა, რომ გერმანელი ხალხი რაღაც განსაკუთრებით იყო მიდრეკილი ავტორიტეტისადმი მორჩილებისაკენ, იქიდან გამომდინარე, რაც მოხდა მეორე მსოფლიო ომის დროს. მაგრამ აღმოაჩინა, რომ არ ჰქონია მნიშვნელობა არც ეროვნებას, არც სოციალურ სტატუსს, არც გეოგრაფიულ მდგომარეობას, იმიტომ რომ ძალიან აკრიტიკეს მილგრემი ამ ექსპერიმენტის შედეგების გამო არენდო სამეცნიერო საზოგადოება თვითონ და ამის გამო ჩაატარა კიდევ 22-ჯერ სხვადასხვა ვარიაცია მილგრემმა თვითონვე. 22-ჯერ სხვადასხვა ვარიაცია ამ ექსპერიმენტის სხვადასხვა ქვეყანაში და სხვადასხვა წელს. და ჯამში ამ ამბავში 1000 ადამიანი ჩაერთო და შედეგი იყო თითქმის იგივე. ასევე სამწუხაროდ 61-დან 66%-მდე მონაწილეებისა მზად იყო, რომ შკალის ბოლომდე მისულიყო, ანუ მოეკლა ადამიანი, იმიტომ რომ 450 უკვე მკვლელობაა და ის მაქსიმალური ხო ასევე. აი ამ ექსპერიმენტმა კიდევ ერთხელ გვაჩვენა, სადამდე შეიძლება მიიყვანოს ადამიანი ავტორიტეტებისადმი ბრმა მორჩილებამ. ჩვენ რეალურ ცხოვრებაშიც ვიცით ამის მაგალითები და ამ ექსპერიმენტმა კიდევ ერთხელ დაამტკიცა, როგორი მნიშვნელოვანია კრიტიკული აზროვნება. ამიტომაც, თუნდაც ის უწყინარი ფრაზა, რომელსაც ავტორიტეტული ადამიანები იყენებენ ხოლმე, მაგალითად მშობლების, შვილების, პედაგოგები კი მოსწავლეების მისამართით და ყველას გვსმენია ერთხელ მაინც, რომ ნუ მეპასუხები. აი ეს ფრაზა სულაც არ არის წინარი, ის აჩვევს ადამიანებს უსიტყვო ბრმა მორჩილებას, რის შედეგსაც საზოგადოება შემდეგ იმკის ხოლმე და საკუთარ თავზე გამოცდის ხოლმე შეიძლება ითქვას. აი ესეთი საინტერესო და შემაშფოთებელი ექსპერიმენტი გაგიზიარეთ დღეს, პერიოდულად მოვძებნი ხოლმე ასეთ ამბებს და მოგიყვებით კიდევ. კი ბატონო. ორი მოსასმენი იყო ნამდვილად და რეალობა იყო რთული მისაღები. ახლა ამ გადმოსახედიდან, თუმცა იმდენად შოკის მომგვრელი იყო და იმდენად მოულოდნელი, რომ უკვე ისიც კი გამიშთა, რომ ნეტა მე რომ მშდარიყავი, რა მოხდებოდა. თუმცა იცი არის, თუ არ ისიც არ მოხდებოდა. აი თუ არ დაждდები, ვერ აი როდესაც კითხე, რომ რატომ მე მიყვანი აქამდე თქო ჩემ უწინარ პასუხზე, რომ დედა ჩემი თქო, ხო ახლა არ ვიცი ესე რომ ვიაზრებ. ესეთი ღმარწმენა რომ ვიღაცას ბრმად გავყვა, დღევანდელი გადმოსახედიდან კიდე ერთხელ ამ როცა ამ სკამზებს ვივარ. ნამდვილად არ მაქვს არავის მიმართ, მაგრამ აი როცა იქ ხო იმიტომ რომ გაქვს კრიტიკული აზროვნების უნარი და ეს საცოცხლო ბრძოლა ამ ადამიანებისთვისაც, რომ გეკითხა ექსპერიმენტში მონაწილეებისთვის, აუცილებლად გეტყოდნენ, რომ მათაც აქვთ კრიტიკული აზროვნების უნარი, მით უმეტეს გეტყობდნენ ის ადამიანები, რომლებიც ჩვენ მსხვილ ბიზნესმენებად გაგვაცანი, ხო მართალია? იმიტომ ისინი მივიდნენ რაღაცა ძალაუფლებამდე, რომელიც ალბათ საკუთარი შრომით მოიპოვეს. და გონების დამსახურება. ძალიან რთულია, ხო, თუ რაღაცის წინაშე არ დადგები, რთული ამაზე საუბარი შენ რის გამო. კი, ახლა მაღაზია გამახსენდა, არის სკოლის ნაწარმოები ასეთი, არ ვისწავლებ, შეიძლება შენს პროგრამაში, შენ დროსაც იყო პროგრამაში, ეშმაკის ხვა, მიხეილ ჯავახიშვილის. პროგრამაში არის, ხო? არის, ხო, ხო, მე ნასწავლი მაქვს მოკლედ, მიხეილ ჯავახიშვილის ფსიქოლოგიური მოთხრობა, რომელიც ერთ-ერთ სოფელში ვითარდება, ახლა ყვები ამ ამბავს, მაგრამ საინტერესოა, იმიტომ რომ როგორ ახდენს ბრბოს ფსიქოლოგია ასევე გავლენას, იმიტომ რომ აი თუნდაც ადამიანები ხო ჩვენც არათ ერთხელ გვითქვამს, ხო აი არა ძალადობას, მაგრამ ამას ვამბობთ მაშინ, როდესაც იმ მომენტში არ ძალადობთ არავეზე და არავეზე გვეფიქრება, რომ აი ახლა ამას რაღაცას ვუზამ, ხო? და სოფიო ვიყო ასეთი, ნუ გამოგონილი პერსონაჟი, რომელიც სოფიო სოფლის ანგელოზია, ესეთ მოიხსენებდა, იმდენად კეთილი ადამიანი იყო, ყველას ეხმარებოდა და რაღაცა მომენტში მართლა მოძალადე ადამიანს, რომელმაც თვარტები რაღაც ქალი მოკლა, რაღაც ეგეთი ამბავი იყო. თელმა სოფელმა ნიჩის წესი ჩაქოლდა, სოფიომაც ერთ-ერთი ქვა ესროლა.
ხოდა მე რედაქტორიაში მაგმა მასროლდნა ეს ხო ხო ხვდებით ანუ ყოველთვის არის არ ვიცით რამდენად და დაცულები ვართ ფსიქოლოგიურად ჩვენ ზუსტად აი იმ ტერორისგან რომელსაც ქმნის მე რაღაცა კოლექტიური ძალადობა და აქედან გამომდინარე უნდა ვიფიქროთ არა მარტო იმ მომენტში რომ ესაც იმ მომენტში არა გვაქვს საბაბი რომ ვიღაცაზე ხელი გავიშოთ ანუ იმ მომენტშიც როდესაც შეიძლება გაჩნდეს საბაბი